X Factor-ში კი რეპის დრო დადგა. მე ვარ Mishiko Gugava, იგივე enemy. Ინდი თუ რატომ ტერს ნიშნავს, იცი? ზოდი, ხა, შემოგვესია, თქვენ თქვენ ინტერიერო. მე ვარ ერთო მასწავლებელი, არის ჩემი მოსწავლეები. აა, ვამზადებ ინგლისურში. ეს გაკვეთილი ფიქსტება. აბა რა სიჟამ თიქ, როგორ იყურებ ხა? გამაგო. გესალმებით. გამარჯობა. გამოსვლა სხვანაირი იყო სხვა კონკურსებისგან განსხვავებით. გაგვეცანი შეგიძლიათ მომართოთ enemy. შენი აზრით გააქვს X ფაქტორი? რავი, დილით მქონდა და დღეს ნახოთ. სიმღერის დასრულებისას რამდენადმე. ვისთან ერთად ხარ აკმოსული? აა, ჩემი გულშემატკივრები, ჩემი ინგლისურის მოსწავლეები არიან. აქვართ მიშო. და აი. კარგი, ნახოთ ისმენთ. ვიზრდებოდი ქვეყანაში შენთან ერთად, სადაც ყოველას კიდია მხელა გაკ პირი მადაც, თავად უნდა გაიტანო თავი დაგიშდება რადაც, მოყვერეთ არ მიგიდეს დაიგიდე იქაც იმ ტრადაც, დღეს კაცია ვისაც აქვია გუჩი პრადაც, პატივისცემა უკვე აღარ ახსოვ ცხა პრადაც, მოდი ვიკითხოთ თქვენი აზრით პატივისცემა რა არის? აუ ახალი გუჩი კი გამოვიცანი? აუ გითხარი მეშენის საქართველო ბუდია ფეშენის, მაგრამ ბევრის გოიმობოს ეგ მაინც ვერ შველის, გიშავ გიშავ დარ შიშავ, შეიძლება ერთხელ დარდის განგავითიშოთ, გიშავ გიშავ Yeah, yeah, gijot, Queen's girl, Prino Tasso, gijot, now she's up. From shades of my ankles, I'm just gonna go with t-shirt, gijot, yeah, gijot, Queen's girl, Prino Tasso, bam, baram, baraba, bam, bo, bo, bam, baram, baraba, bam, yeah, yeah. Yeah, I'm over rapping your rocking your jazz you know Tavaria totalizador restaurant casino Tavaria sochki shardeni beer gardeni da viton zuri shampaguri uprostot shardeni da so gishop gishop da shishop shizna ba erkhol da dis ganga u shishop gishop gishop yeah yeah gishop gishop quent ga prino ta se pam param para pa pam bo bo pam param para pa pam yeah yeah მადლობ. ენენ. მე გამოსვლისთანავე ვთქვი და შეგამჩნიე რომ შენ განსხვავებული იყავ სიმღერისგან და ეს შენი სიმღერითაც გამოჩნდა. ენემი ეს ემინემის შემოკლებული ვარიანტია თუ რა? ერთხელ თქვი რომ მინდა რეპერი გამოვიდე მეთქი, ხო და მე მითხრეს შვილო, საკუთარი თავის მტერი ხარ რა რეპერობაო და დავირქვი ენემი. მაგრამ მაინც ემინემს გავს და თან რეპთან გავს კავშირი. ძალიან მაგარი მისამღერი აქვს გაკეთებული, რაც ეგრევე გამახსოვდება, ეს არის პამ პარამ პარამ პამ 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 პამ. Mishiko, მე ძალიან მომეწონა შენი პერფორმანსი და ფიქრობ რომ ნამდვილად იმსახურებს მომდევნო ეტაპზე გადასვლას. დიდი მადლობა. შენ გაქვს აბსოლუტურად ყველაფერი იმისთვის რომ იდგე სცენაზე და ამიტომ მე ვამბობ კის. მეც გეუბნები კის. ჩემგანაც მე ვიყურებ ხო რა არისო ბერძნულად გეუბნები კის. ერთმანეთ მადლობ როგორ ეხარისტო? მადლობ. მადლობ. ენემის სიმღერამ ყველა აიყოლია. ინგლისურის მასწავლებელი მოსწავლეებთან სამი ქართული და ერთი ბერძნული კი ბრუნდება. აი ეგრე. აღარ შემიძლია. ხო. Yes! გადავედი. ძო, ეგ იყო.